ნაწილი უზარმაზარი ცივილიზებული სამყაროს. იმედია, რომ კულტურა ყველაზე დიდ ავტოგრაფტოვებს კაცობრიობის ცნობიერებაზე. უნდა გიყვარდეს შენი საქმე. განწყობა უნდა კონდეს, რომ იმღერო. ნებისმიერ სიტუაციაში შეგიძლია რომ გააკეთო შენი საქმე. ეს არის არისტოკრატიზმი სავსე გადაცემა. ეს არ არის ძველმოდური მართლა. აი ეს არის თანამედროვე. ადამიანები მოდიან სიყვარულით ჩვენს გადაცემას. სიყვარულს სწავლი არ გასდის, არც სიცოცხლეში და არც სიცოცხლეში. ამ ადამიანების გარეშე ეს არ გამომიტოდა. ჩვენ ქვეყანას უმასპინძლებ, რომელსაც საქართველო ქვია. იუმორი იყო ყველგან და ყველაფერში. ჩემი ასაკი ის ადამიანებისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. გამომიდა ის, რაც მინდოდა, რომ გამოსულიყო. მინდა, რომ ეს გადაცემა გრძელდებოდეს სულ. ეს მე დავინახე, რომ ქართული საზოგადოების სიტყვა ისმენა. ალბათ ვაგრძელებ ახლა. აი ეს ასე უნდა გაგრძელდეს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები ტელეკომპანია იმედის და რადიო იმედის სვენელებს. დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან განსაკუთრებულ ანსამბლზე ვსაუბრობთ. მე მინდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა ერთი პატარა წერილით დავიწყო. ფრანკფურტის ციგნის გამოფენაზე სურვილი გამიჩნდა ბასიანის 500 დისკი გამემრავლებინა და სტუმრებისათვის დამერიგებინა. დისკის წინა სიტყვაობაში ასეთი ჰიპოთეზა დაუშვი. გურიაში ოდესღაც ცხოვრობდა პიროვნება ბახის მონაცემებით. ორი მეზობელი ჰყავდა, ერთი მოცარტი, ერთი ბეთოვენი. მოიწვია თავისი მეზობლები და ასე შეიქმნა გურული მრავალხმიანობა. მაგრამ აქვე დავძინე, რომ მე ალბათ ისე დავტოვებ ამ წუთისოფელს, ვერ ამოვხსნი, როგორ შეიქმნა ეს შედევრი. ვინაიდან თუ გურიაში ასეთი სამეული გაჩნდა, როგორ გაჩნდა, ასეთივე სამეული კახეთში, ქართლში, სამეგრელოში, იმერეთში, ყოველივე ეს არ იქნებოდა საჯაროდ ხალხის მიერ, ამ საოცრებებს ქმნიდნენ შეუდარებელი ნიჭით დაჯილდოებული ადამიანები. ამიტომაც არასოდეს ვიყენებ სასიმღერო ფოლკლორს ჩემს მუსიკაში. ამ სიტყვების ავტორი ბრწყინვალე გია ყანჩელი გახლავთ, რომელიც აი ესე გასაოცრად აფასებს იმ ანსამბლის შემოქმედებას, რომელსაც დღევანდელ დღეს უთმობთ სტუდიას, რადგან საკუთარი ავტოგრაფი დატოვა და ეს ანსამბლი ბასიანი გახლავთ. მე ახლა ბასიანის ხელმძღვანელს, ბატონ გიორგი დონაძეს ვთხოვ სტუდიაში. დონაძე მომღერალი, ლოტბარი, ხალხური სიმღერების აღმდგენი და პოპულარიზატორი, ანსამბლ ბასიანის დამაარსებელი და ხელმძღვანელი, საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. გიორგი, პირველ რიგში გილოცავ ბასიანის 20 წლის იუბილეს და სანამ ბასიანის 20 წლის იუბილეზე ვისაუბრებდე, მანამდე მინდა კითხო, როგორც ვიცი, ანსამბლის თითქმის ყველა წევრი იყო მართვეს და ბიჭების წევრები, რომლებიც მერე უკვე გახდნენ პროფესიონალი მომღერლები. აი როგორ შეიკრიბეთ და როგორ დაიწყო თქვენი მოღვაწეობა? დიდი მადლობა მოლოდინისთვის, მოწვევისთვის ამ გადაცემაში. მართლა პატივი არის ანსამბლ ბასიანისთვის, რომ ესეთი მართლა ერთით გამორჩეული ბოლო პერიოდში ერთით გამორჩეული გადაცემა ავტოგრაფი კეთდება. მადლობა. ძალიან საინტერესო წინაპირობა აქვს ანსამბლ ბასიანის შექმნას და ზოგადად აი ბოლო პერიოდის ანსამბლების. ჩვენი როგორც თქვენ ახსენეთ ბატონიკა, ანსამბლ ბიჭები ასალ მართვაში გაიზარდა ყველა ჩვენი წევრი თითქმის, თუმცა არიან სხვადასხვა რეგიონებიდანაც, დიდი სიხარულით და სიყვარულით დავდიოდით რეპეტიციებზე სხვადასხვა გუნდებში და ეს მოძრაობა ვინც დაიწყო თქვენს კარგად იცის ბატონ აზურელ ქომაიშვილმა, რომელსაც დაშექმნა და აფუძნა ანსამბლი მართვი 1978 წელს, აი მაგ პერიოდიდან იწყება ქართული ხალხური სიმღერის პოპულარიზება და შემობრუნება სხვა თქვათ მნიშვნელოვან საქმეებთან ერთად მისი მხრიდან. მაგრამ აი ბავშვებზე აქცენტის გაკეთება მე ვთვლი, რომ ყველაზე სწორი და ყველაზე თქვათ გამორჩეული ნაბიჯი იყო მისი მხრიდან. ჩვენ გარდა იმისა, რომ ოჯახებში ყველა ოჯახში ქართველი ადამიანის ოჯახი არ არის რომ არ მღეროდეს და ან ბები არ ყავდეს მომღერალი ან ბაბუ ვიღაცა ერთი მაინც ვიღაცა ოჯახიდან, მაგრამ აი ეს პროფესიულ დონეზე რომ დაიწყო ჩვენი თქვათ ურთიერთობა ქართულ ხალხურ სიმღერასთან, ამან განაპირობა ჩვენი
სათქოთ მომავალი ცხოვრებაც, იმიტომ რომ შესაძს დავიზარდეთ უკვე 90-იანი წლების ბოლოს ისეთი ასაკიში შევედით 18 წელს გადავცილდით. ან უნდა დაგვენებებინა თავის სიმღერისთვის, ან უნდა გაგვეგრძელებია და მაშინ ბევრი საინტერესო რამ ხდება ჩვენ ცხოვრებაში და ზოგადად ქვეყნისთვის და ქვეყნის ისტორიაში სიცილება სამების ტაძრის შენებლობაზე ფიქრი და ყალიბდება პატრიარქის კურთხევით სამების საკათედრო ტაძრის საპატრიარქო გუნდი 98 წელს შეიქმნა და სწორედ აი ეს ვისიც შეყვარებული იყო და თქვა უნდოდა რომ ამ სიმღერა ეგალობა ამ გუნჩი მოვიყარეთ თავი და იქიდან მე სულ სხვა დაფრთიანდით მე. თუმცა მანამდე იყო კონსერვატორია. შეხოთაშორის სამების გუნჩი როცა მივედით მე მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. ვასიანი და რამოდენიმე წერმა ერთად ზურაცკელაშვილმა, პატა ცეცხლაძემ, ირაკლი ტყაცირიამ, გიორგი ხუნაშვილმა გადაწყვეტეთ რომ პროფესიულად გვესწავლა უკვე ეს ყველა მუსიკა ქართული და მოხდა ისე რომ ჩაუბარეთ კონსერვატორიაში და უდიდესი გამოცდილება მივიღეთ და დიდი მასალებლები ყავდა ბატონი სოსოკე ჭაყვაძის ხსენება საკმარისი იქნება რომ ჩვენ დიდი ქართული კომპოზიტორის დიდი მასალებლის უგანათლებულეს ადამიანის დიდი სკოლა გავიარეთ საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტზე იქ გივიმუჯიშვილი დოდო გოგუა ნანა ქავთარაძე რუსუდან წურწუმია აი ამ ათხელში გავიარეთ პროფესიული მუსიკის სწავლა და დიდი გამოცდილება დავაგროვეთ. ერთ მუსიკალურ ნომერს მოусმინოთ, ცხადია ბასიანის შესრულებით და მერე გავაგრძელოთ საუბარი.
მადლობა კიდევ ერთხელ ბასიანს და მოდით ახლა თქვენს კოლეგას და მეგობარს ბატონ შიმონ ჯანგულაშვილს ხოლოდ სტუდიაში. ჯანგულაშვილი, მუსიკოსი ლოტბარი, მუსიკოლოგი, სამების საკათედრო ტაძრის მგალობელთა გუნდის რეგენტი. სიმონ, დღეს შეკრებილები ვართ ყველა, რომ ვისაუბროთ ანსამბლ ბასიანის შემოქმედებაზე და განსაკუთრებულად რთული პერიოდია, რადგან ამ ბოლო პერიოდში გამორჩეული მოღვაწეები ქართული ხალხური შემოქმედებისა წავიდნენ ერთად. დაწყებული ბატონი გომარ სიხარულიძით, ჯემალ წკუასელი, ანზორ ერქომაიშვილი, თემურ ქევხიშვილი და ეხლა დიდი დატვირთა წამოვიდა უკვე თქვენ თაობაზე, იმ ადამიანებზე, რომლის ერთ-ერთი ბრწყინვალე წარმომადგენელიც ჩვენთან იმყოფება სტუდიაში. რა გამოარჩევს ბასიანს და რითი არის განსაკუთრებული? ბასიანზე საუბარი ახლა გიორგის გარეშე რო იყო უფრო ადვილი იქნებოდა ჩემთვის. რა თქმა უნდა, ეს უძვირფასესი ანსამბლია და მე ძალიან ახლოს ვიცნობ ამ ანსამბლს. ჩემს თვალწინ ჩამოყალიბდა და ჩემს თვალწინ ვითარდება. ხათაშორის სახელი ბატონმა სვიმონმა დაარქვა. ეს ჩემთვის დიდი პატივი და სიხარულია. თითოეულ წევრზე ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო და გიორგიზე და მთლიანად ანსამბლზე. პირველად მაუწებს ის, რომ ეს ბიჭები მღერიან ჩემთანაც გუნდში. მღერიან სხვადასხვა კოლექტივებში. საპატრიარქოს გუნდში, დიახ, სამების ტაძრის გუნდში. მღერიან სხვადასხვა კოლექტივებშიც. დაუშვათ, აი სექსტეტი აქვთ, ჯაზის ძალიან კარგი და სხვადასხვა ანსამბლებში და მე მაუწებს, რომ ამ ბიჭებს როგორ შეუძლიათ ყველა კოლექტივში მიმოფანტულ. ხო, და სხვადასხვანაირად შექმნან მუსიკალური სრულყოფილება. და ყველაზე მეტი სრულყოფილება არის ბასიანში. ჩემთვის ახლა რა არის ბასიანი? ძალიან მარტივად თუ ვიტყვი, ეს არის აი თუკი სადმე დღეს არსებობს მუსიკალური სრულყოფილება, აი ესთეტიკური სრულყოფილება, ეს არის ანსამბლი ბასიანი. და ამას არ ვამბობ როგორც მათთან დაახლოებული პირი, ამას ვამბობ როგორც მუსიკოსი და პროფესიონალი, როგორც მუსიკის მცოდნე. ეს უკოფილება მოდის, რა თქმა უნდა, მისი წევრების ნიჭიერებიდან. ეს უკოფილება მოდის იქიდან, რომ ბასიანში აი დღეისათვის ქართულ სიმღერაში არსებობს ორი ტენდენცია, ორი ასე ვთქვათ სტილი შემსრულებლობის. ეს არის აკადემიური ეგრეთ წოდებული სტილი, თუმცა ეს ტერმინი არასწორია, იმიტომ რომ ნუ აკადემიური არის რაღაცა, რაც მეცნიერულად დასაბუთებულია და თავისი არგუმენტაცია გააჩნია, ხო, მეცნიერული. მაგრამ ნუ აი ესეთი ამაღლებული სტილი, რომლის ესეთი, რა ქვია, წინვალე წარმომადგენელი და მწერვალი იყო ანსამბლი რუსთავი. აი ის რაც შექმნა აზორ ერქომაიშვილმა, ჰამედ გონაშვილმა და მთელმა ამ თაობამ, სხვა ანსამბლებიც ახლა მე არ ჩამოვთვლი, ყველა იმ თაობის ყველა ანსამბლი შედის ამაში. მეორე მხრივ, აი ბოლო ათწლეულებში გაჩნდა მიმართულება, რომ ხალხური სიმღერა უფრო ასე ვთქვათ გლეხურად შეესრულებინათ, უფრო სოციალური მხარე ყოფილიყო მნიშვნელოვანი სცენაზე, ვიდრე დაუშვათ მუსიკალური სრულყოფილება იმას, რასაც აი ეს წინა თაობები უფრო დიდ ყურადღებას აქცევდნენ. ამანაც შექმნა თავისი საინტერესო გამოვლინებები და ძალიან კარგი ანსამბლები შეიქმნა და ბასიანში არის სინთეზი ამ ორივეს. და ეს არის მშვენიერი და ეს არის აი და თან ეს სინთეზი, ამ სინთეზის პროდუქტი თუ როგორია და საბოლოოდ როგორ ჟღერდება ესა თუ ის სიმღერა, როგორ სრულდება, ამას კიდე განაპირობებს აი გიორგი დონაძის აი მხატვრული მწამსი და ესთეტიკა. იმიტომ რომ აი როგორც ყველა ნამდვილად ითხელოვნებაში, აქ უბრალოდ რაღაცა პრინციპის განსხვავებასთან კი არ გვაქვს საქმე, აქ არის ძალიან მაღალი დონის პიროვნული ინდივიდუალობის გამოვლენა ხალხურ სიმღერაში, რაც ხალხურ სიმღერაში ბევრად ძნელია. მაგრამ აი ესე იგი, შენ რომ აი ჩართო ჩანაწერი, მაშინ მიხვდები, რომ აი ეს ბასიანია. თავისი საკუთარი სტილი და ხელწერა აქვს, სწორედ ამ სინთეზით, სრულყოფილებისაკენ მუდმივი სწრაფვით, რაც არის აი გიორგი დონაძის პიროვნებში დამსახურებული. რაც არის ყველა გუნდის ვალდებულება. ყველა ხელოვანის ვალდებულება. და ეს ბიჭებს აქვთ, ახლა მათ თითოეულს ძალიან უყვართ ეს სიმღერა და თავდადებულები არიან. კიდევ ამბობ, თითოეულ მათ განზე, სოლისტებზე თუ არასოლისტებზე, თუმცა ყველა სოლისტია ბასიანში, შემილია ვილაპარაკო დაუსრულებლად, იმიტომ რომ საოცარი მუსიკოსები არიან. მაგრამ აი ამას, როდესაც გიორგის დონის მუსიკოსი ემატება და როდესაც აი ამას ემატება, აი ეს
და გიორგი ესეთია ყველაფერში სხვათა შორის მარტო შემოქმედებაში არ არის. ხო, ნუ თუმ შენ არ ახარაქ ისე ვილაპარაკებ, ნუ რა ვქნე ხო ბასიანზე ვარ სალაპარაკოთ მოსული. ის არის აი ფოლკლორის ცენტრიც ასეთი, ის არის გამაერთიანებელი. და ახლა მე ვბრუნდები იმასთან, საიდანაც თქვენ შეკითხვა დამისვით ნიკა, რომ აი ეს თაობები წავიდა. აი ამით ყველაზე არის მეტად არის გამძლებელი გიორგი აზერბაიჯანის საქმის. ამიტომ აზერბაიჯანი იმის გარდა რომ ის რაღაც ნუ აი გენიალური ადამიანი იყო, უნიკალური პიროვნება, ის იყო გამაერთიანებელი. აი ძალიან უნდა მოგეხერხებინა რომ მასთან ურთიერთობა, ცუდი ურთიერთობა ქონოდა და ესეც შენი ბრალი იქნებოდა, ესეც შენგან იქნებოდა, ეს თორე ის იყო ყველას მიმართ სიყვარული ჰქონდა, ყველას გამაერთიანებელი იყო და გიორგი ამის გამგზელებელია და მე ამაყივარ რომ აი ესეთი შეხება მაქვს და მეგობრობა მაქვს და აი კიდევ ამ გაოცებული ვარ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო ჩემს თვალწინ მე თვითონ ვატარებ რეპეტიციებს, გუნდში ვმუშაობთ, ვაკეთებთ რაღაცას. აი მე ჩვენი რეპეტიციის მე არის ბასიანის რეპეტიცია და როგორ სხვა რაღაცა იქნება იქ. სრული თვით გაღება აქვს ხელოვნებისათვის და მე ეს შენზე გადმოდის და ფიქრობ რომ ქართველებმა უნდა ვიამაყოთ, რომ ჩვენ გვყავს ასეთი ანსამბლი. კეთახმება. დიდი სრული აქვს ხა იმ მუშაობაზე რომ საუბრობს, ჩვენ 20 წელზე მეტია უკვე ინტენსიურ რეპეტიციებს გადიან ჩვენი ბიჭები გუნჩი, ასევე ბასიანში. აი ინტენსიურმა მუშაობა სიმონის მაღალმა პროფესიონალიზმმა ბიჭების ეს მზაობა შექმნა. მე ესეთი შტაბი ესე მგონია რომ ამდენი დოზით ესეთი ამდენი რეპეტიცია ბოლო ან მახსენდება რომელიმე ანსამბლს ჩაეტ ამით მე იმას კი არ ვფიქრობ სხვა ანსამბლები. უბრალოდ ჩვენ ძალიან დიდი დოზით ვმუშაობთ ხან ბასიანთან ერთად ღერით, ხან გუნდთან ერთად და მე ადამიანიც იხვეწება ამ დროს როგორც ლოტვარი ალბათ ასევე მომღერლებს და არაჩვეულებრივია თქვენი მოსმენა და ასევე დარწმუნებული ვარ მაყურებელს განსაკუთრებით უნდა რომ რაც შეიძლება ბევრი მოусმინოს დღეს ბასიანს და შემდეგი ნომერი არ უხდება. შემდეგი სიმღერა უნდა შესრულდეს ახლა. ახლა სუფრული ტურფანისგან ჩარდახსაკ. თხოვთ. ტურფანისგან ჩარდახსა არიგებ ჩარიგებული ვაეო ორფანისგან ჩარდახსა არიგებ ჩარიგებული ari piano cazzo
გრძელდება ჩვენი გადაცემა და ახლა ხელოვნებაცოდნეობის დოქტორს, საერთაშორისო ტრადიციული მრავალხვიანობის კვლევის ცენტრის დირექტორს. ქალბატონ რუსუდან წურწუმიას უნდა ვთხოვოთ სტუდიაში. რუსუდან წურწუმია, ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი, კონსერვატორიის მუსიკის ისტორიის კათედრის სრული პროფესორი, საგარეო საქმეთა სამინისტროს იუნესკოს კომისიის წევრი, ტრადიციული მრავალხმიანობის კვლევის საერთაშორისო ცენტრის დირექტორი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოგზანდით სტუმრად და მადლობა იმ საქმიანობისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ ქართული მუსიკისთვის და წარმატებებს გისურვებთ და მიხარია, რომ დღეს ბრძანდებით ჩვენთან სტუმრად. პირველად როდის მოусმინეთ ბასიანს, მე მგონი ეს იყო სიმპოზიუმზე, როდესაც წარმოჩინდნენ ისინი და განსაკუთრებული დღე იყო მათ შემოქმედებაში, ხო? იცით, პირველად ცოტა უფრო ადრეს მოусმინე. მაგრამ პირველი საერთაშორისო აღიარება ამ ანსამბლს მოუტანა სწორედ საერთაშორისო სიმპოზიუმის კონცერტმა. ეს იყო ძალიან დიდი კონცერტი, ძალიან ბევრი გამოჩენილი ანსამბლი გამოდიოდა, მათ შორის რუსთავი და ძალიან ბევრი სხვაც, რაიონებიდან ჩამოსულებიც იყვნენ და ამ კონცერტზე უნდა გითხრათ, რომ აი მარგალიტივით გამოჩნდა ეს ანსამბლი, რომელიც სულ ახალშექმნილი იყო. მაგრამ უკვე მაშინვე გააოცა მსმენელი რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულებით სიმღერისადმი. სიმღერა ძალიან ძნელია, უნდა გითხრათ. იმიტომ რომ ხალხური სიმღერა არც ამუზეუმო ექსპონატია და არც რაღაცა ისეთი, რაც შეიძლება დაუშვათ ისე შეასრულო თუ სუფრაზე არ მღერი, ხო, და თუ ან ოჯახში არ მღერი. სცენაზე სიმღერა ძალიან ძნელია. ამ ანსამბლმა შეძლო თავისი არსებობის მანძილზე შეენარჩუნებინა აი ის უშუალობა, რაც სიმღერა სჭირდება სცენაზე, თორე ჩვენ ძალიან ბევრი ანსამბლი გვინახავს, დგანან სცენაზე გახევებული მღერიან და ემოციაც არაწერიათ სახეზე. სიმღერა ეს გულის ხმა არის და ამიტომ აუცილებლად ადამიანმა უნდა იგრძნოს ის და ანსამბლი არაჩვეულებრივად გრძნობს თითოეული წევრი ამ ანსამბლის. და რაც მთავარია, მათ აქვთ არაჩვეულებრივი შეგრძნება რაღაც სრულყოფილი ბგერის და მათი შესრულება ყოველთვის გამოირჩევა იმ მუხტით, რომელიც ჭირდება ხალხურ სიმღერას, იმ ემოციურობით, რომელიც მასშია ჩადებული და ამავე დროს ძალიან მრავალფეროვანი ტემბრულ აკუსტიკური სამყარო აქვს. ბასიანი იმის შემდეგ, აი პირველი აქ მოусმინა მას პირველად მრავალხმიანობის სოფლიოში აღიარებულმა მკვლევარმა სიმხა არომმა, შემდეგ მან შეემხანა თავისი სტუდენტი პოლო ვალეხო, ესპანელი, ეს ფრანგი გახდათ და აქედან დაიწყო მათი მეგობრობა. ეს მეგობრობა სხვათაშორის ძალიან შემოქმედებითი იყო, იმიტომ რომ ისინი იკვლევდნენ ქართულ სიმღერას. მათ ჭირდებოდათ ანსამბლი, რომელიც შეძლებდა იმპროვიზირებას, შეძლებდა თავისუფლად გარკვეულიყვნენ მის, ასე ვთქვათ, შემოთავაზებულ მოდელში. და აი სიმპოზიუმის მანძილზე ისინი ამის დემონსტრირებას აკეთებდნენ ხოლმე და ეს მართლაც განსაცვიფრებელი თანამშრომლობა იყო. არაფერი რომ არ ვთქვათ იმაზე, რომ ბატონმა სიმხანმა დაატანა პოლომ გზა გაუკვალეს ბასიანს საზღვარგარეთ. ისინი ერთად ატარებდნენ კონცერტებს, ისინი ლექციებს კითხულობდნენ, ისინი ილუსტრაციას აკეთებდნენ ესპანეთში, საფრანგეთში და რა ვიცი კიდე სხვაგან. ასე რომ ეს ანსამბლი დროთა განმავლობაში რაღაცნაირად შეირსო კიდევ ახალი თვისებებით. ყოველი შესრულება მათი არის ცოცხალი და შენ გრძნობ, რომ ისინი ამას აკეთებენ ისე, როგორც ამას მათი წინაპრები აკეთებდნენ, მიუხედავად იმისა, რომ სცენაზე არიან. ძალიან უშუალონი არიან და ძალიან გადამდებნი არიან. ამიტომ ყოველთვის ძალიან დიდია გამოხმაურება მსმენელიდან. ეს მათი რაღაცა გამორჩეული თვისება გახლავთ, კი. ხა, ბევრი ანსამბლია საქართველოში და მათ შორის ბევრია ძალიან კარგი ანსამბლი. ამას ვერ ვიტყვით, რომ კარგი ანსამბლები არ აქვს. საბედნიეროდ ძალიან ბევრი კარგი ანსამბლი, მაგრამ ეს ანსამბლი გამორჩეულია. სწორედ გამორჩეულია იმითი,
რომ მათ შესრულებაში სიმღერა ყოველთვის ცოცხლობს. Та беднерба ро гრძელდება ეს ტრადიცია და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე როცა საუბრობთ დღევანდელობაზე არ დავივიწყოთ წარსული და ეპიზოდის დრო ახლა ჩვენს ეთერში მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ბატონი ჰამლეტ გონაშვილი მოუსმენ ქართულ სიმღერას და გული გაგიჭერდება ფრაზა რომელიც ერთხელ აღტაცებულ მასტრავინსკიმ წამოიძახა სრულიად მიესადაგება ერთი დიდი ქართველის ცხოვრებას და შემოქმედებას მას ჰამლეტ გონაშვილი ჰქვია ღეროდა ჰამლეტ გონაშვილი და მასთან ერთად ღეროდა მთელი საქართველო ამბობდა ზურაბ ჩაფარიძე ასეც იყო მისი ხმის ტემბრის განსაკუთრებულობის საიდუმლოები დღემდე ამოუხსნელია თვითონ არასდროს იყო კმაყოფილი სატელევიზიო ჩაზარაზაც მხოლოდ იმ პირობით თან ხვდებოდა თუ კი ეთერში გასვლის შემდეგ ჩანაწერი წაიშლებოდა ცუდ ფორმაში ვარ მე რე ჩავწეროთ და შევინახოთ მაშინ როცა უკეთეს ფორმაში ვიქნები ამას ამბობდა ყოველთვის ის ვისაც ქართული ხმა სიცოცხლეშივე უწოდა ხალხმა გენიოს თუ კი გიწოდებენ ბედნიერებაა ხოლო თუ ამას დაიჯერებ უბედურებაო ესეც მას უთქვამს და არც იმ ვინილის დისკის ჩაწერას დასთანხმებია რომელიც მაშინ ბევრი ვოკალისტისთვის აუხდენელი ოცნება იყო და გზა დაფნის გვირგვინამდე ღეროდა სამშობლოზე ბედნიერებაზე რაინდობაზე და თავადაც რაინც გავდა ლამას შემართულ სახისხივიან რაინც რომლის ოროველა წინწყარო დაიგვიანეს გაფრინდი შავო მერცხალო მუსიკაზე და იმპროვიზაციაზე მეტია ის მთელი სამყაროა მისტიური და უკიდეგანო არასდროს მომხდარა მსგავსი ეს მართლაც მისტიკაა ამბობდნენ გაკურებული მეზღვაურები როცა შავ ზღვაზე მოგზაურობისას გემბანზე მდგომი ჰამლეტ გონაშვილის ხელის გულზე შემომჯდარი თოლია დაინახეს არც იაპონელების გაოცებას ქონია საზღვარი, როცა მათი მრავალ გამოცდილი რობოტი გონაშვილის სიმღერაზე მწყობრიდან გამოვიდა და სამუდამოდ დადუმდა. ცნობილმა რეჟისორმაც თავისი ფილმისთვის ბარაკა თელ მსოფლიოში 10000 ხმას შორის გონაშვილის ნამღერი ოროველა ირჩია. მან თავისი ხმით ტაძარი ააგო, თქვა პოეტმა. ამ ტაძარს კი სახელად ჰამლეტ გონაშვილის საქართველო ჰქვია. ერთ-ერთ ყველაზე საპასუხისგებლო იყო თქვენთვის ის მომენტი, როდესაც ანზორ ერქომაიშვილმა განდოთ ყველაზე რთული რამ, როდესაც თქვენ უნდა გამოსულიყავით და ილუსტრაცია გაგეკეთებინათ 1901-1914 წლებში შესრულებული ბწყინვალე სიმღერების ზუკულოლუათი დაწყებული დედას ლევანათი დამთავრებული და ეს ყველაფერი გეჩვენებინათ საზოგადოებისათვის. აი, როგორი პასუხისგებლობა იყო და როგორ ფიქრობთ, როგორ გაართვით ამ ძართულ ამოცანას თავი? ძალიან საინტერესო პერიოდია ეს ანსამბლის ცხოვრებაში. ქალბატონმა რუსუდანმა ზეგანახსენა სიმხარომი და პოლოვალეხო და 2008 წელს, როდესაც მათი მიწვევით ვიყავით მადრიდში, მადრიდის მთავარ დარბაზში ჰქონდა კონცერტი. ამ დროს ბატონი ანზორ ერქომაიშვილი ანსამბლ რუსთავთან ერთად იმყოფებოდა ზუსტად მადრიდში, სხვა დარბაზში ჰქონდა თქვათ კონცერტი. ძალიან საინტერესო თქვათ პერიოდი იყო ეს და ძალიან საინტერესო გასტროლი, ესე თქვათ, ჯერ ესეთი პატევი იყო სულიად ახალგაზრდები, ახალ ნახლავ ვიდგავდით ფეხს და წარმოიდგინეთ ანსამბლ რუსთავთან ერთად წავედით და გამოვედით ყველაზე მთავარ დარბაზში ამ ორ გამოჩენილ მეცნიერთან ერთად, რაც როგორც ხალბატონ რუსკომ ახსენა, ეს არის დამსახურება ამ სიმპოზიუმების და იმ მოძრაობის, რაც ბატონ ანზორთან ერთად დაიწყო ხალბატონმა რუსიკომ UNESCO-ს ეგიდის ქვეშ. ჩვენ იქ შევასრულეთ რამოდენიმე სიმღერა იმ რეპერტუარიდან, რაც თქვენ ახსენეთ და ბატონ ანზურს გაუჩნდა ესეთი აზრი და როდესაც მოვდიოდით თბილისში, აეროპორტში ველოდებოდით ამ ჩვენ გამოფრენას, იქ გვითხრა რომ ხვარ გავაკეთოთ მხოლოდ 1914 წლებში ჩაწერილი სიმღერების კონცერტი. გავაცოს ხოლმე ეს სიმღერები, მე წავიყვანო ამ კონცერტსო და იქ გაჩნდა, იქ დაიბადა ესა ჩამოსვლისთანავე, ეს იყო 2008 წლის მაისი და 2009 წლის თებერვალში, 19 თებერვალი იყო თუ ზუსტად მახსოვს, საეტაპო მნიშვნელობის კონცერტი იყო, იმიტომ რომ ამ პერიოდში სანამ ჩვენ ჩამოს სხვა კონცერტი არაფერ ქონია, მაი, თელი, ზაფხული, სექტემბერი, ოქტომბერი მე მუშაობდით იმ თქვათ სიმღერებზე, რომელიც მან გვითხრა და ეს იყო დიდი გამოცდილება, დიდი სკოლა. სანამ არ შეეხები უშუალოდ ჩანაწერს და ყველა მიცის გიგო ერქომაიშვილის გუნდი როგორ ჟღერადობა და მუსიკალური ანალიზის კეთება, მაგრამ როცა ასრულებ უკვე შენ, როცა უკვე ეხები ამა თუ იმ ვარიანტს, იქ სულ სხვა რაღაც ჩდება. ამას ყველა პროფესიონალი დამინდასტურებს. ორჯერ უფრო რთულია, ხო? ძალიან რთულია და დიდი გამოცდილება. აქ არის
ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ჩვენ უდიდესი გამოცდილება მივიღეთ ამ რეპეტიციებში დაუვიწყარი კონცერტი იყო და წინა საეტაპო იყო იმ ამბავში ჩვენ გაგვეხსნა ძალიან ბევრი იდეა ძალიან ბევრი დავსახეთ სამომავლოდ და ბატონი ანზორი იყო ყოველ ბავშვობიდან აი ბავშვობიდან ყველა ეტაპზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი მისი ჩართვა აი ესეთ რაღაცას გვეთყონდა ისეთ დავალებას მოგცემდა ისეთ რაღაც იდეებს მოვიფიქრებდით ხოლმე ერთად და ну, მიუხედავად იმისა, რომ რუსთავის დამფუძნებელი და მართვესი და ასეთი დიდი დიდი საქმეები აქვს ნაკეთები, რომელსაც ალბათ შეუფასებელია ეს მისი მოღვაწეობა, ბასიანითაც ბევრი მოახერხა, ეს მისი ძალიან დიდი თვისება იყო სიმონ მახსენაძეა, რომ ზართულ ხო ეს ხო შეიძლება რუსთავთან გაეკეთებინა ეს თავისუფლად შესაძლებლობა ახალგაზრდებს გაუყვალა გზა ახალგაზრდებს მას არ ქონდა რაღაცა ან კონკურენციის ან რაღაცის შეგზნება რომ აი სხვა არ გამოჩენილი იყო და სულ მისი ანსამბლი გამოჩენილი იყო ესეთი რაღაცა ანზორ ქომაიშვილისგან წარმოუდგენელია ის მთელი ცხოვრება მიუძღვნა მან აი სხვადასხვა ახალგაზრდა სხვა ყველაფერთან ერთად სხვადასხვა ახალგაზრდა კოლექტივების აი წინ წამოწევას ხელშეწყობას რომ გამოჩნდა მათ საუკეთესო მხარე დაენახა და საზოგადოებას და დაერწმუნებინა ამაში აი მართლა აი პატრიარქი იყო მართლა წინამძღვარი იყო ჩვენ და როგორ მიხარია რომ ჩვენ მოვასწარით რომ გავაკეთებინა გადაცემა მასზე და რაღაცა ერთ-ერთ ბოლო გადაცემა იყო მისი სტუმრობა ავტოგრაფში და სამწუხაროდ ამ ჭირმა რასაც ეს COVID-19 ქვია ესეთ მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური ადამიანები წართო ჩვენს ქვეყანას. მოდით ახლა ამდენჯერ ვახსენეთ ჩვენ ბატონი პოლო ვაიეხო და მოусმინოთ ის გვერდება სტუდიაში. In Georgia in all გამარჯობა. მოგესალმებით და დიდ მადლობას ვუხდი ავტოგრაფს, რომელმაც მომცა საშუალება მონაწილეობა მიიღო ანსამბლ ბასიანის 20 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ გადაცემაში. ეს ჩემთვის დიდი პატივია. ბასიანს 2006 წლიდან ვიცნობ, რაც შესანიშნავი ადამიანის, უდიდესი ფოლკლორისტისა და უნიკალური პიროვნების ანზორ ერქომაიშვილის დამსახურებაა. მას შემდეგ ჩვენ თანამშრომლობდით, ვაწარმოებდით საველე სამუშაოებს საქართველოში და მის უძველეს რეგიონებში საუკეთესო ფოლკლორისტებთან და ანსამბლებთან ერთად. ვეცნობოდით თითოეულ მუსიკალურ ნაწარმოებს. რომლებიც ქვეყნის სხვადასხვა კუთხეებში ჟღერდა. მე მქონდა პატივი გამეცნო ანსამბლი და მიიღო მონაწილეობა სიმპოზიუმებში, საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალებში, ვორკშოპებში. ჩვენ ვაჩვენეთ მსოფლიოში უამრავ მუსიკათმცოდნესა და ადამიანს ქართული მრავალხმიანობის თავისებურებები და მიღწევები. პირადად ჩემთვის ანსამბლი ბასიანი ერთ-ერთი ყველაზე საოცარი პოლიფონიური ვოკალური ჯგუფია მსოფლიოში. არა აქვს მნიშვნელობა რომელ მუსიკაზეა საუბარი. ვერსიები, რომლებსაც ისინი გვთავაზობენ, ხმა და მსმენელთან კომუნიკაცია, რომელიც მათ აქვთ, რაღაც უნიკალურია. ის გამდიდრებულია სილამაზით, მდიდარია და უამრავ ემოციას აღძრავს. ეს ჩემი პირადი გამოცდილება. მადლიერი ვარ იმ ადამიანების, რომლებიც ამ ჯგუფში არიან გაწევრიანებულები, განსაკუთრებით კი გიორგი დონაძის და ზურაბ წკრიალაშვილის. ჩვენ ძლიერი ხანგრძლივი მეგობრობა გვაკავშირებს. რისთვისაც ძალიან მადლიერი ვარ. მომავალი 20 წლის განმავლობაში დიდ წარმატებას გისურვებთ, რომელსაც წლებთან ერთად ჩვენ აუცილებლად აღვნიშნავთ. დარწმუნებული ვარ, რომ დიდ წარმატებას მიაღწევთ. დიდი მადლობა გავმარჩეს. ასევე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლა თქვენთვის იყო ოლბროუსის ფესტივალზე გამოსვლა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი პერსპექტივა დაისახა უკვე ბასიანისთვის, ხო? რა თქმა უნდა, ეს იყო აი ძალიან მნიშვნელოვანი, აი ზუსტად ამ პოლო ბატონ პოლო ვალეხოსთან სიმღერამთან ერთად იგივე პროექტი ქონდა. ოლბროუს ფესტივალი ლონდონთან 300 კილომეტრი დაშორებით არის ოლბროუ ქალაქი, უნიკალური ადგილი, ძველებური. ეს 62 ფესტივალზე მივიღეთ მონაწილეობა. რაც თავარი აქ არ არის, აქ ეს არისო ხალხური შემოქმედების ან ხალხური სიმღერების ფესტივალი. ეს იყო კლასიკური მუსიკის ძირითადად გამოდიოდნენ თემ სოფლიო. წარმოიდგინეთ 62 ფესტივალზე მივიღეთ მონაწილეობა. უდიდესი შემსრულებლები იღებდნენ მონაწილეობას. ჩვენს მოგვთვით რაღაც საოცარ დარბაზში, აი მართლა უნიკალური აკუსტიკა და ინგლისელი მსმენელი, სავსე იყო 1000 კაცი ესწრებო და ერთ აი გასუსული ეს ინგლისელი მსმენელი და ჩვენ მიჩეული მაინც ამ ესპანეთში გამოვედი თქვა სხვადასხვა სამხრეთულ ქვეყნებში და პირველი სიმღერის მერე რაღაც ჩაულებრივად მიიღეს ეს ტაში დაგვიკრეს მეორე, მესამე და დავიძაბეთ. მომზადებული ვიყავით აი ძალიან მაღალ დონეზე. და ბოლოს აი
ჩამოთავრდა 120-ანი კონცერტი და ისეთი ოვაციები, თურმე იქ სხვანაირად ვისმენე. სწორედ აი ამ კონცერტმა და წარმატებულმა კონცერტმა განაპირობა ჩვენი ურთიერთობა უკვე ნიუ-იორკის ლინკოლნის ცენტრთან. ეს ხალხი თურმე ესწრებოდა ამ ფესტივალს, ამ კონცერტს, მთლიან ფესტივალს და ჩვენ კონცერტსაც მათ შორის. ჩამოთავრდა ეს კონცერტი მე იქ ადგილობრივმა ძალიან ცნობილმა მუსიკოსმა მიგვიწვია თავის თან ოჯახში იქ და იქ იყვნენ ეს საინტერესო მუსიკოსები, რომლებმაც ჩვენი თავი წარადგინეს უკვე ლინკონ ცენტრის ხალხთან, ამ პროდიუსერებთან. იქვე არანაირი საუბარი არ ყოფილა, ჩვენ დაუბრუნდით საქართველოში და ჩამოთვალწდები ერთ თვეში მოგვდის წერილი ლინკონის ცენტრიდან. თუ თქვა 2009 წელია ისევ და 2010 წლის 10 აგვისტოს ზუსტად მახსოვს, თუ გცალიათ, ან თუ არ ხართ დაკავებული, გვინდა რომ მოგიწვიოთ მოუსლი მოცარტ ფესტივალ, ესეთი ფესტივალი არის ლინკონის ცენტრში და თუ შეიძლება შეასრულოთ მხოლოდ კახური და გურული სიმღერები. რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხი იყო, რომ გამორიცხულია მხოლოდ კახური და გურული სიმღერები შევასრულოთ, ჩვენ უნდა შევასრულოთ აუცილებლად სვანური და დაუსაბუთეთ, რატომ უნდა შევასრულოთ. ეს ყველაზე ძველია, ყველაზე არქაულია, საკიდან შემდეგ აუცილებლად მეგრული სიმღერების გარშემო ვერ წარმომიდგენია ვერცეთი კონცერტი და მივოდექით საგალობლებს. და გაუგზავნოთ ეს ნიმუშები, იქაც შევასრულეთ, მაგრამ იქ რატოღაც მოიხიბლენ ამ ორი. დავითანხმეთ ეს ლინკონის ცენტრის ძალიან კარგი ხალხი და შევთანხმდით, რომ ყველა კუთხე სიმღერა შესრულდება. რა თქმა უნდა, უპირატესობა ენიჭებოდა კახურს და საინტერესო იყო, რომ ეს არისო ჩვენი კონცერტი მხოლოდ. ეს იყო ესეთი სახელწოდებით ბახი და პოლიფონიები. და მონაწილეობდნენ სოფლიოში გამოჩენილი ადამიანები, ეს არის პიერ ლორან ამიმარდი, რომლის თავარი მოთხოვნა იყო, რომ ქართული პოლიფონი შესრულებულიყო. ეს არის მესიანის მოსწავლე, უდიდესი პიანისტი, დღემდე აი სოფლიოში სულ გასტროლები აქვს და უმაღლესი უდიდეს დარბაზებში გამოდის, აი მართლაც ეხაც Facebook მეგობრები ვართ ბასიანი და სულ ვადევნებთ თვალყურს და ასევე კოპენჰაგენის გუნდი, რომელიც ითვლებოდა იმ პერიოდში საუკეთესო ბახის შემსრულებელ გუნდად. ეს იყო შერეული გუნდი, რომელიც მცირე ზომის. ანუ ორი კონცერტი ჰქონდა ლინკონ ცენტრის დარბაზში, ესე იგი იწყებოდა ბახის მუსიკით, შემდეგ ქსენაკისი და ლიგეტი, როგორც ვთქვათ, პოლიფონიის ესე ვთქვათ გამორჩეული კომპოზიტორები და ასევე ქართული ხალხური ქართული მრავალხმიანობა. მე ნიუ-იორკ ტაიმსში ესე დაწერეს, ძველმა ქართულმა პოლიფონ გაუხუნარმა პოლიფონიამ დაჭრილა ფესტივალი სხვა გამომსვლელები. ნიუ-იორკ ტაიმსში დაწერეს ორი სტატია იყო და ეს ჩვენთვის იყო ეს საოცრება, იმიტომ რომ ჩვენ აი ამდე ორი ბახი და მე-20 საუკუნის მუსიკა, ცენაკისი, ლიგეტი და უბრძველი და აქეთ მერე ის რა ქვია ქართული პოლიფონია. უცნაური ეხლა მეც კი რომელიც მეგობრობ თქვენთან, აი ეს რაღაცა პირველად მესმის და დარწმუნებული ვარ, ეხლა უმეტესი ჩვენი მაყურებლისთვის ეს იქნება რაღაცა სასიამოვნო აღმოჩენა, რომ აი ამხელა საერთაშორისო ბიოგრაფია აქვს ბასი. იცით რა, ქართულ შეიძლება თქვა, ერთი თავისებურება აქვს ქართულ მრავალხმიანობას. ხა ჩვენ იმიტომ კი არ ვამაყობთ ამ მრავალხმიანობით, რომ რაღაც ამბიციურები ვართ. ამაში არ არის საქმე. ქართულ პოლიფონიას აქვს ის თვისება, რომ მისი მრავალჯერადი შესრულება და მრავალჯერადი მოსმენა ისევია შესაძლებელი, როგორც ბახის მუსიკის. შემდეგი სტუმარი ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი პროფესორი ბატონი გია ბაღაშვილი შემოგზავნა. ბაღაშვილი, მუსიკოსი, მუსიკათმცოდნე, სახელმწიფო კონსერვატორიის და თეატრალური უნივერსიტეტის პროფესორი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, ტელეპროექტების ავტორი და წამყვანი. კია, პირველ რიგში მიხარია, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად და განსაკუთრებით მიხარია, რომ ფოლკლორზე სალაპარაკოთ. ქალბატონმა რუსუდანმა ბრძანა, რომ ბევრი კარგი ანსამბლია საბედნიეროთო, მაგრამ ბასიანი გამორჩეულია. აი როგორც პროფესიონალმა, რო თქვათ, რითი არის გამორჩეული და რატო არის ეს ანსამბლი განსაკუთრებული? ბასიანზე ძალიან იოლია საუბარი ერთი მხრივ,
იმიტომ რომ ძნელია რო ეპითეტი თქვა და გადააჭარბო. იმდენად გამოირჩევა ვასიანი უმაღლესი საშემსრულებლო ოსტატობით. და მე ერთით ბევრი ნიშნით არის გამორჩეული. აი პირველ რიგში დასვიტყოდი ისი ნიკა რომ საოცარი ინდივიდუალიზმით გამოირჩევა თითოეული სოლისტი. აი ელვარე ინდივიდუალიზმით არის, აი გამშვალული მათი ანსამბლი და თან როგორი ანსამბლურობა აქვს. აი როგორი მხრის შეგზნება, გუნდურობის განსაცვიფრებელი განცდა. ასეთი რამ სინთეზი ძალიან იშვიათად ხდება. შემდეგ უნივერსალური ანსამბლია, იმიტომ რომ სულ სხვა და სხვა სტილის, ემოციური შეფერილობის, ჟანრის, კუთხეების სიმღერას. ახლა გიორგი შედარებით კიდე თაუნდაბლად თქვა, ფაქტობრივად ყველა კუთხის სიმღერას ასრულებენ და ასრულებენ საუკეთესოდ. აი სანიმუშოდ შე რო კონდეს ასარჩევი ანსამბლი რომ აი მე გამოიტანო, აჩვენო, რომ აი ის მრავალფეროვნება, ის განსაცვიფრებელი განსხვავებულობა კონტრასტი რითიც გამოირჩევა ქართული მუსიკალური ფოლკლორი დღევანდელ დღეს ეს საკუთარ თავში სწორედ ბასიანი არის ამის განსხვავება. თანაც რა არიცით მარტო ერთი ჟანრით არის ფარგლებიან როგორ ასრულებენ ისინი პროფესიულ მუსიკას, აი თუნდაც ბატონის ოსოკე ჯაღმაძის ნაწარმოებები რო ავიღოთ და თან ესეც აღნიშნვის ღირსია რომ მათთან ბუნებრივად არის ისეთი სიმღერა გალობა, ეს კი ტრადიციულად მოძდებს იდეაში ქართულ კაცს, მაგრამ მათთან აი უმაღლესი დონის შემსრულებლობა სამგალობლო კუთხით და აბსოლუტურად განსხვავებული სტილი საშემსრულებლო, თქო, როდესაც ის იმღერიან ხოლმე ფოლკლორულ ნიმუშებს. მე აღნიშნავდი იმპროვიზაციულობას. ეს იმპროვიზაციულობა არ არის ისე თვითმიზნური და ის დიდ ცოდნას და უკვე საკმაოდ დიდ გამოცდილებას ეფუძნება. ეფუძნება ცოდნას, საკმაოდ ღრმა ცოდნას, რომელიც არქივო ჩანაწერების გამოწვლილი დამუშავებასთან არის დაკავშირებული. რომ არა ინტონაციურ სამყაროში, კილოურ სამყაროში ასეთი ღრმა წვდომა ვერაფრით ვერ შებედავ შენ, რომ აი დიდოსტატების მიერ აღგერებული ვარიანტების შენეული ვერსია შეთავაზო მაყურებელს და ამას ისე ფრთხილად თანამიმდევრულად ახერხებდა წლების მანძილზე ასიანი, იმიტომ რომ ისინი ჩემ თვალწინ ჩამოყალიბდნენ ნამდვილ დიდოსტატებად, რომ ესეც თქვა გამორჩეული მხარეა მათი შემოქმედებისა. კიდე ერთს ვიტყვიცით, აქ ახსენეთ თქვენ დიდი წარმატება საერთაშორისო მასშტაბით და მე რამდენიმე ნიშნით მომსწრევარ ჯერეთი აღნიშნავ სიხარული და სიამაყით, რომ სწორედ ტელეიმედზე ჩემს გადაცემაში 2010 წელს გაშუქდა ერთადერთი ეს იყო აგი გიორგი სახსოვს, სადაც მოახერხა და ყველაფრის აღნიშნა და რა იყო ეს ლინკოლცენტთან დაკავშირებით ნიკა მნიშვნელოვანი, რომ ჯერ ერთი რა შეფასებები, რა ეპითეტები, როგორი აღმატებული და ძალიან ზუსტი იმავდროულად ასე ვთქვათ ფრაზები იყო ნათქვამი მათ მიმართ, სიამაყის გარდა სხვა შეგრძნება არ დაგებადებოდა და თანაც ისიც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დარბაზი და თან ისეთი რომ მე კარგად ვიცნობ ლინკოლცენს, რომელიც არ გაპატიებს არც ერთ ფალს. ერთი მხრივ გამოამზეურებს თუ კი რაიმე ღირსება გაქვს, მაგრამ აი მცირე ხარვესაც კი არ გაპატიებს. და მეორე ერთია ფართო საშემსრულებლო ასპარეზზე მათი დიდი წარმატება და თქო ფართო აუდიტორიაზე მათი ასე ვთქვათ მუშაობის მართლაც უაღრესად მნიშვნელოვანი პრაქტიკა, რომელიც წლებია უკვე გრძელდება და დარწმუნებული ვარ, კიდე გაგრძელდება კიდე უფრო საინტერესო და უფრო დიდი აღიარებით. მაგრამ მე გეტყვით უკვე მე რისი უშუალო მომსწრევარ, როგორ ხვდება მათ შესრულებას აკადემიური საზოგადოება სოფლის სამყარო უნივერსიტეტებში, იმიტომ რომ როგორ წესი ჩემს აი ვთქვათ საჯარო ლექციებში უცხოეთში, უცხოეთის უნივერსიტეტებში, როგორ წესი ერთ ნიმუშს მაინც ვრთავ ხოლმე პაციენისას და აი მე გეტყვი სტენფორდის უნივერსიტეტში მაგალითად, მართლაც აი ნამდვილი ფურორი გამოიწვია. არ შემილია ასე ვთქვათ ასევე დიდი სიხარულით და იმავდროულად გულის ტკივილით არაღონიშნო ერთი რამ, რომ ის უდიდესი შრომა, რომელიც საოცარ ადამიანს და ნამდვილ დიდოსტატს თავისი საქმის და განუმეორებელ პიროვნებას ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, აი ეს დიდი ენერგია, რომელიც ბასიანის ფორმირებაში ჩადებული აქვს ჯერ კიდევ სულ პატარობიდან, ისინი როცა ისინი პატარა ბიჭები იყვნენ და აი პირველ ნაბიჯებს გამდნენ, ასეთ ეტაპზე რომ მოვიდა, საბედნიეროდ იგი მოესწრო მათ ძალიან დიდ წარმატებას და ერთსაც აღნიშნავდი ისით, რომ აქ ბევრი რამ ითქვა ბატონ აზორთან მიმართებაში, რომ მას ჰქონდა უნიკალური უნარი სელექციიდან დაწყებული, თქვათ განვითარების პროფესიული რაფინირების ამაში ხელი შეწყობის და თან როგორ ახერხებდა, რომ არაფრით ზედმეტად არ ჩაერეოდა. რათა ის ინდივიდუალური ხელწერა, რომელიც აი სულ სხვა ხელწერა თქვა რუსთავს, ერთ დიდებულ ანსამბლს და მეორე დიდებულ ანსამბლს თქვა ბასიანის სახით. მოდით ერთ არაჩვეულებრივ მუსიკალურ ნომერს მოუსმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ ისევ საუბარი. ოიდა Yeah.
Yeah.
ახლა მაესტრო ახტან კახიძეს უნდა მოუსმინოთ. მოგესალმებით, მივესალმები თქვენ სტუმრებს. მიხარია რომ ანსამბლ ბასიანზე მომიწევს რამოდენიმე სიტყვის თქმა. მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც იქმნებოდა ეს ანსამბლი. იმთავითვე ძალიან კარგი მომღერლები იყვნენ ამ ანსამბლში. Да, ეს ტენდენცია შენარჩუნდა აი ამ 2000 წლების განმავლობაში. ინდივიდუალურად ძალიან კარგი მომღერლები არიან, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ორკესტრი მაინც ჩემ მხარეს წავედი ანსამბლის ხარისხისთვის. ეს ერთი. მეორე თავიდანვე იყო იმის ცდელობა და ეს ცდელობა მერე გადავიდა რეალობაში, რომ მიდიოდა ძიება რაღაც ახალი რეპერტუარის, რაღაც განსხვავებული ყოფილიყო და მე ამ წლების განმავლობაში სულ ვადევნებდი თვალს მათ წარმატებებს, მათ განვითარებას და ძალიან ბევრი სიმღერა მოვისმინე მათი პირველი შესრულებით. მანამდე ის არ მომისმენია სხვა ანსამბლების შესრულებით. და მე ვიცი რომ ეს პროცესი გრძელდება, იმიტომ რომ ჩვენი ფოლკლორი, ჩვენი ეს საგანძური ულევია ამ თვალსაზრისით, ხოლო საჭირო არიან ის ადამიანები, ვინც ამაში ერკვევა, ვისაც ეს აინტერესებს და ვისაც შეუძლია რომ ეს საბოლოო ჯამში გამოიტანოს სცენაზე. ჩვენ რამდენჯერმე გქონდა ესეთი გადაკვეთა რომ ჯანსუღ კახიძის სახელობის მუსიკალურ ცენტრში ანსამბლ ბასიანს ქონია უკვე სოლო კონცერტები. და 2 წლის წინ, როდესაც მათი 20 წლის თავი იყო შექმნის, გეგმავდით აი მათ საიუბილეო თარიღის აღნიშნას, მაგრამ აი ამ ცნობილმა მოვლენებმა, ამ პანდემიამ ხელი შეგვიშალა. და წელს გვაქვს დაგეგმილი 2 წლის დაგვიანებით მათი საიუბილეო კონცერტის გამართვა. ჩვენი ფესტივალის შემოდგომის თბილისი პროგრამის ფარგლებში და სექტემბრის ბოლოს გამართება ეს კონცერტი. მე მინდა უსურვო გიორგი დონაძეს ამ ანსამბლის შემქმნელს და ამ ანსამბლის თითოეულ წევრს ძალიან დიდი შემოქმედებითი წარმატება და ორი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც აქტუალური გახდა უკვე დღევანდელ დღეს, ჯანმრთელობა და აღმოჩნდა რომ თურმე მშვიდობაც სანატრელი გვაქვს. ამიტომ ყველაფერს საუკეთესო მინდა ანსამბლს უსურვო წინსვლა, გამარჯვებები და შევხვდებით მალე სცენაზე. დიდი მადლობა ბატონ ვახტანგს და ვაგრძელებთ გადაცემას ქალბატონ რუსთან. აი წეღან ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ახსენეთ თქვენ, რომ ის სტაბილურობა, რომელიც რაღაცა ყოველთვის სტოვებს განცდას, რომ აი რომ გამოვა ანსამბლი ბასიანი, იცით რომ ყველაფერი იქნება ისე როგორც ამას მოითხოვს პროფესიონალიზმი. მათ თქვეს რომ ესეთი შრომა ძალიან ცოტა ანსამბლს აქვსო, აი ეს მუდმივი ძიება. მე მახსენდება ჯემალ ჭკუასელის ამ სტუდიაში ნათქვამ ფრაზა: კრიმანჭულიო ვაკეში კი არ დაწერილაო. ალბათ ამ ყველაფერს განსაზღვრავს ისიც რომ ეს ადამიანები დადიან სოფელ-სოფელი იკვლევენ, ეძებენ და აი კილო კავს რაც გიამახსენა ყველაფერს რაღაცა ორგანულად გრძნობენ და წარმოაჩენენ ხოლმე. ამ ყველაფერს ჭირდება ხელშეწყობა და ამ ხელშეწყობის სასაზის დაშლება დღეს არ ვახსენოთ ფონდი ქართული გალობა, რომელიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, უამრავი პროექტის ინიციატორი და ხელშემწყობი და სწორედ ამ ქართულმა გალობამ თქვენი უბილესთან დაკავშირებით დაგაჯილდოვათ საუკუნის ანსამბლის სტატუსით, ჯილდოთი, ხო რაც ასე ძალიან საპასუხისგებლო ესეთი ბიოგრაფიის ქონე ფონდი. ჯილდო, რომელიც ჩვენ მოგვანიჭა გამოგცა ფონდმა ქართულმა გალობამ, ну, в принципе ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, რა ჯილდოც არ უნდა მოეცა, მაგრამ აი საუკუნის ანსამბლი რო სწოდება რომ მივიღეთ, ეს არის ამას ნამდვილად არ ველოდებოდით, იმიტომ რომ ისეთ ადამიანებს გადაეცა აი ბოლო 2011-13 წლიდან დღემდე ჯილდო, ჯილდოები თუნდაც აი საუკუნის ლოტვარი ბატონ ნი აზრელ კომაიშვილი ეს მენიჯა ბატონ აზერს საუკუნის ხმა დიდ მომღერალს აი საოცარი ხმის პატრონს და დიდ მომღერალს ბატონ თემურ ქევხიშვილს საუკუნის უწმინდესმა უცხრა ერთხელ ბატონ ხო რა თქვა უნდა საუკუნის მოცეკვავე ეს და უცბად ასიანი
უბრალოდ ჯილდოს კი არიღებს, ანუ ის ჯილდოს ჩვენთვის პატივი იქნებოდა, რომ აი ფონდ ქართულ გარეუბანს დაეჯილდოვე, როგორც დამსახურებული რაღაც 20 წლის საუკუნის ანსამბლი. ეს მართლა გასაოცარი იყო და ზოგადად მე მონაწილეობა მაქვს მედასვიმოს და ვინც აქვს ვარ ყველა პრინციპში ამ ფონდის საქმიანობაში, სხვა ამა თუ იმ პროექტებში ვიღებდით მონაწილეობას და ბოლო პერიოდში აი ჩვენ სახელები გაჟღერდა, პოლიკარპე ხუბულავა, ანდრო სიმაშვილი, თემურ ქევხიშვილი, გომარ სიხარულიძე, ანზურ ერქომაიშვილი, გელა გუგავა, ლია სალაყაია, ისლამ ფილფანი. ბოლო პერიოდში ეს ხალხი, ვინც სამწუხაროდ დღეს ცოცხალია, აღარა ამ ფონდმა ჩვენთან ერთად ქართული ფოლკლორის თქვათ ყველა მომუშავე ადამიანთან ერთად ღირსეულად და ეს ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ მაგ პერიოდში სხვა საშუალება არ იყო და ფონდი მაშინ გამოჩნდა ზუსტად, როდესაც აი ეს ხალხი ესე უყურადღებოდ იყო თუნდაც სახელმწიფო მხრიდან. შემდეგ აღვსენით სალოტვარო სკოლები ფოლკლორის ცენტრიდან ბევრი რაღაც გაკეთდა, მაგრამ ის ფონდს რომ ის არ ექნა, რაც ხამე ჩამოთვალე, ძალიან დიდი სიცხვილი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის სიცხვილი აი ხალხის წინაშე. ქართული კულტურის ისტორიაში ეს ფონდი რაღაც ძალიან დიდი სახელით შევა და შესულია კიდევაც, იმიტომ მარტო გალობის ანთოლოგია რა დღეს, ხო, რომელიც ფოლკლორის ცენტრთან ერთად ქართული ფონდის დამსახურებაზე უამრავი პროექტი და ჩვენ თაწმინდელის სახელობის სასწავლებელი და უამრავი გამოცემა, დისკები, ანსამბლების ხელშეწყობა. გალობის უნივერსიტეტი ძალიან საინტერესო უნივერსიტეტია, აი შემონთან ერთად ჩვენ გახსნის დღიდან იქ მუშაობთ და ქალბატონ რუსიდან ჩვენი ანდრიაძე იყო ამაში ხალხში, ბატონი ანზორე, მთელი მოძრაობა და რომელიც ვთქვათ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მაგრამ ქართული გალობის უნივერსიტეტი, რომელიც 2006 წელს შეიქმნა პატრიარქის კურთხევით, ფონდამდე ეს გალობის უნივერსიტეტი შეიქმნა, დღეს გვაქვს 27 სალოტვარო სკოლა მთელ საქართველოში. 80% არის ამ სკოლ ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებული. ანუ მასწავლებლები 80% ამ სალოტვარო სკოლების მასწავლებლებისა არის ჩვენი გალობის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული და რაც თავარია, ისინი დაბრუნდნენ თავიანთ რეგიონებში. მესტიაში, ლენტექში, ასე შემდეგ აღარ ჩამოვიდა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ახალგაზრდები აგრძელებენ იმ საქმეს, რაც აი ჩვენ ამ სახელებმა და გვარებმა შექმნეს, ვინც ჩვენ აქ ვახსენეთ. და ამ ყველაფერში გალობის უნივერსიტეტი, ფოლკლორის ცენტრი ცდილობს რომ ამ სალოტვარო სკოლებთან, აი გალობის უნივერსიტეტთან ერთად რაღაც ისეთი მექანიზმი შექმნათ, სადაც ეს ხალხი მეორე დასაქმდება და ექნებათ თავიანთი საყვარელი საქმისადმი, თქვათ რაღაც პროფესიული დამოკიდებულება და გააგრძელებენ იმ დიდი ჩვენ დიდი წინაპრების დანატოვარს და რაღაცნაირად მშვიდად წნარად გვინდა რომ საქმეს მიუყვეთენ. იმდენჯერ ვახსენეთ ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, მოდით ახლა ჩვენ მოუსმინოთ ბატონ ანზორს და შემდეგ ისევ გავაგრძელოთ საუბარი. მე მიმაჩნია რომ ის გზა, რომელიც ბასიანმა გაიარა, სწორი გზაა. ისინი სწავლობენ უძველეს ვარიანტებს, 1101 წლიდან ჩაწერილებს. გიორგი, მე ყველაფერი შესანიშნავად იცით, ამიტომ სწორედ მიუნიშნა არა დღევანდელი მომღერლების ვარიანტები, არამედ სწორედ აი 100 წლის წინანდელი ქართული მომღერლების ვარიანტები. ამიტომ ბასიანმა ეს ყველაზე კარგად აითვისა, მას ხავს უნიჭიერესი მომღერლები ჩამოთვლა შორსავგი კონსტორეს, ძალიან დიდი სიამოვნებით ჩამოთვლიდი და მათ განასახიერეს აი ეს როლები თუ შეიძლება, რომელიც პირდაპირ სამუელ ჩავლეიშვილის ნოკოხურციას, ზუკულოლუას, დედას ლევანას და სხვათა და სხვათა ვარიანტებს ასრულებენ, მაგრამ ისინი კი არ ბაძავენ. საკუთარი ინტერპრეტაციით იმ ვარიანტებს იღებენ და შემდეგ თვითონვე ამუშავებენ და თვითონვე ამას გადმოსცემენ და აკეთებენ. ბასიანს არაჩოლებრი ის აქვს ჩანაწერები გაკეთებული კომპაქტ დისკების სახით და მე ფიქრობ, რომ იგი დღეს ერთ-ერთი საუკეთესო ანსამბლია. საუკეთესო ხასუსო. საუბილეო ბოლო ორ კონცერტზეც მინდა გკითხოთ და იმ ჯილდოზე, რომელიც დაფუძნდა სწორედ ამ კონცერტზე. ეხლა აი ბატონ ანზორს მოუსმინეთ და
აი საოცარი ბასიანისთვის, პირადად ჩემთვის ეს არის ყველაზე მთავარი სიტყვები მისი და მადლობა მინდა გადაუხადო ხალხს, ვინც ეს ინტერვიუ ჩაწერა და მადლობა ბატონ ანზორს ეს სიტყვებისთვის. ჩვენ საიუბილეო კონცერტზე გვინდოდა მადლობა გადაგვეხადა იმ ადამიანებისთვის, ვისაც ბასიანის წინაშე აქვს დამსახურება. რა ფორმით როგორ ვიფიქრეთ ბევრი და ბატონ გია ჯაფარძესთან ერთად შეიქმნა ესეთი ბასიანის ჯილდო, რომელიც მხოლოდ 20 წელია. ჯერა გადაგვიცია, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად თუ შეიძლება რამოდენიმე ვიტყვი თქვენ ეთერში. ორი ადამიანი აგვესრება, ჩვენი მასწავლებელი ქალბატონი რუსუდანი, რომელსაც ნამდვილად ეკუთვნის ჩვენგან, იმიტომ ყველაფერი ეკუთვნის ჩვენი ანსამბლის მთელი ამოსისლის მანძილზე სუგერჩი გვირგაზდა, დღესაც მისი მოსავლეები ვარ და ძალიან საინტერესო რჩევებს გვაძლევს და მის გარეშე სერიოზულ გადაწყვეტილებებს აღვიღებთ ხოლმე. სვიმონი, რომელმაც სახელი დაარქვა ბასიანს, ნათლია და დიდი წვლილი აქვს, ფასდაუდებელი წვლილი აქვს სვიმონს და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომელმაც ფაქტიურად გადაწყვიტა ჩვენი მომავალი, იმიტომ რომ მისი კურთხევით შეიქმნა, რეპეტიციებსაც ესწრებოდა, სულ რაღაცას გვირჩევდა, სულ მთელი ამ ცხოვრების მანძილზე, ჩვენი მასთან ურთიერთობის მანძილზე სულ იყო ჩვენი გვერდში მდგომი და ამას აღარ გავაგრძელებ სამხელაწვლილი ახლა ზოგადად ქვეყნის წინაშე, მაგრამ აი კონკრეტულად ჩვენი ასამის თითოეული წევრის მიმართ აქ თავისი განსაკუთრებული წვლილი. ბატონი აზორ ერქომაიშვილი მართალია ცოცხალს ვერ გადავეცით, მაგრამ მის სახლში ქალბატონ ლალის მივართმევ ამ ჯილდოს. ფონდი ქართული გალობა ახსენეთ, რადგან მის ამ ფონდის დამფუძნებლებს აქვს ბასიანის წინაშე დიდი განსახურება. მზრუნველები არიან ჩვენ ანსამბლზე, არა მარტო ბასიანზე, მთელ ამ სფეროს წარმომადგენლებს და განსაკუთრებით ჩვენზე თითოეულ წევრთან აქვთ განსაკუთრებული ურთიერთობა, ჩვენი მეგობრები არიან და აღარ ჩამოთვლი მათ კონკრეტულად ბასიანს რა გაუკეთეს. მადლობა მინდა ფონდის დამფუძნებლებს, ბატონ ანუჩხატიშვილს, ქალბატონ ანა გოთუას, მადლობა გადაუხადო. და როდესაც ჩვენ ლინკონ ცენტრის კონცერტი წარმატებით გავიარეთ, პირველი სიტყვა ჩვენ დაბრუნების შემდეგ ბატონ ანზორს ეკუთვნის, თქვენ გეკუთვნით სახელმწიფო სტატუსი. ეს პირდაპირ გითხრა. აბა თქვათ ეხლა ვის რამდენად ადვილია ამ სიტყვის თქმა. ეხლა მაშინ ისეთი პერიოდი იყო, არავინ არ უსმენდა სამწუხაროდ ბატონ ანზორს, ჩვენ ეს დარჩა სიტყვებად, მაგრამ ბატონ ჯემალჭკვასელი იყო ნახსენები ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი, აი მიუხედავად ასაკისა, აი საოცარი ადამიანი. მადლობის თქმა რაღაცნაირად გვიჭირს ხოლმე ქართველებს და სულ ვერიდებით არ შეიძლება რო თქვათ. მთავარი სიტყვა არის ჩვენი მადლობა. და ბასიანმა სწორედ ასე მიიღო ეს გადაწყვეტილება. ბატონმა, აზორმა და ჯემალმა წარგვადგინეს მაშინდელ პრემიერ-მინისტრთან, ბიძინა ივანიშვილთან და პირადად მისი გადაწყვეტილებით მოხდა ჩვენი სახელმწიფო რანგში აყვანეს სტატუსის მინიჭება. ეს თითქოს რაღაც ისეთი მარტივი ამბავია, მაგრამ ძალიან რთული გასაკეთებელია ყოველთვის. ლები ჭირდება და უამრავის და ამიტომ ესეთი ფორმა მოვიფიქრეთ, რომ მადლობა იმ ხალხს, ვინც ჩვენ გვერდში დგას და ჩვენ გვინდა რომ აი რაღაცა მივბაზოთ მათ, ჯერ ისინი გჯობნიან ამ თანადგომაში, ვინც ჩამოთვალეთ. ეხლა ჩვენ გვინდა რომ აი ამ ჯილდოთი კი არ შემოვიფარგლოთ, მაგრამ ამ ჯილდოთი დავიწყოთ თქვენ აი ამ ხალხის თანადგომა, რითიც შეგვიძლია. გიორგი, მოდი კიდევ ერთ ადამიანს, ბატონ ელდარ შენგელაიას მოუსმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ ისევ გადაცემა. გიორგი დონაძემ ძალიან კარგად იმუშავა, სხვადასხვა თვითონას გადაღებულია ფილმში. მე ძალიან ყვაყოფილი ვარ იმით, როგორ იმუშავა გიორგი. მთავარი გზავნილი არის კრიმანჯული. Ну и к тамашобани се, მაგრამ იდეა არის ესეთი, რომ სიმღერა ამარცხებს ომს. აი ეს ამაზე არის ეს სურათი და აი სწორედ გიორგი დონაძემ აქ ითამაშა უდიდესი როლი. ბატონ ელდას დიდი მადლობა, ჩვენ საინტერესო რამოდენიმე კვირა გქონდა ერთად ბატონ ელდართან, უდიდესი გამოცდილება იყო. მან მიუძღვნა ფილმი, რომ ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, სადაც ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას, რაღაც
სიმღერა ქვია ამ ფილმს და ცოტახანში მაყურებელი ამ ფილმს ნახავს. მადლობა მას ამ სიტყვებისთვის, შეფასებისთვის და წერან მადლობებს ამბობდი და ბასიანს ჰქონდა რაღაც პერიოდი რასაც დაშლის პირას ვიყავით. იქიდან გამომდინარე ჩვენ არ ჰქონდა დაფინანსება და სწორედ ამ პერიოდში აი მე და სვიმონი შევხვდით დიდ მაგარ ქართველს, ჩვენს მეგობარს ლევან ვასაძეს და 2008 წლიდან 2012 წლის ჩათვლით პირადად საკუთარი სახსრებით აფინანსებდა და გაიყვანა სამშვიდობო სასწავლო. ანუ რო არ ყოფილიყო ეს ადამიანი ჩვენ საერთოდ ალბათ დავიშლებოდით. და განსაკუთრებული მადლობა და ეს ჯილდო მასაც რა თქმა უნდა გადაწყვეტს. მადლობა თითოეულ მათგანს და მოდით ახლა მოусმინოთ ბასიანის შესრულებით და შემდეგ უკვე უნდა დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი ავტოგრაფი. მიამაყება რომ ასეთი გამორჩეული ანსამბლი რომელიც არა მარტო ჩვენს ქვეყანაში მის ფარგლებს გარეთაც ეწევა ქართული ფოლკლორის პოპულარიზაციას 20 წლის გახდა და მათ საკუთარი ავტოგრაფი დღეს ჩვენ სტუდიაშიც დატოვეს. უსურებ წარმატებას მრავალ შემოქმედებით სიხარულს როგორც ჩვენი მაყურებლისთვის ისე საერთაშორისო მსმენელისთვის. თქვენ კი ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.